რაც შეეხება საგაზაფხულო სესიის პლენარულ სხდომას, რომელიც პარლამენტში მიმდინარეობს, გაკეთდა პოლიტიკური განცხადებები და ანა ბერძენიშვილი გაგვაცნობს დეპუტატების მთავარ გზავნილებს. რამდენიმე მიმართულებით გაკეთდა დღეს პოლიტიკური განცხადებები პლენარულ სხდომაზე, მათ შორის ძირითადი აქცენტი გაკეთდა იმ ადამიანთა ჯგუფზე, რომელიც ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს ჩაადიან. მათ შორის არიან ეგრეთ წოდებული მდიდარი NGO-ები და რადიკალური ოპოზიცია, როგორც კანონმდებლები აღნიშნავენ. ეს ადამიანები წლებია ანტიქართულ კამპანიაში არიან ჩართულები, ისინი ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიეღო და ქვეყანა ომში ჩართულიყო, ახლა კი ვიზა ლიბერალიზაციის წინააღმდეგ გამოდიან. არის NGO-ების ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც არის პირდაპირ უსამშობლო და ეწევა ძირის გამომთხრელ სამუშაოებს, ვისაც ჩვენ მოვიხსენიებთ მაგალითად კოლექტიური ლომჯარიები, კოლექტიური დიგაურები, სუბელიანები, პატარაიები, მაქარაშვილები და ასე შემდეგ. ეს არის ადამიანთა ის ჯგუფი, რომლებსაც ყავთ ძალიან დიდი ბაბლი თავის გარშემო, ზუსტად იგივენაირი უსამშობლოები, რომლის დღის წესრიგსაც თუ გადავხედავთ წინა წლებს, ხო, წარმოადგენდა ის, რომ ჩვენთვის თავს მოეხვია ჩვენთვის მიუღებელი პროპაგანდა. ეს შემადგენლობა, ვინც მე ჩამოვთვალე, ხელს გვიშლიდა ვიზა ლიბერალიზაციის მოპოვებაში. NGO ორგანიზაციებზე, ამ დიდარ NGO-ებზე რო ვისაუბროთ, ხომ, ომის ჩართვისკენ როგორ მოგვიწოდებდნენ, მოდი ისე შევახსენოთ ჩვენ საზოგადოებას, როდესაც მათ ისინი აქციებს გვიწყობდნენ იმის გამო, რომ ჩვენ მოხალისეებით სავსე ჩარტერული რეისი მთავრობის ოფიციალური თანხმობით გავაგზავნეთ უკრაინაში და არ გამოვიწვიეთ ესკალაცია რუსეთთან. 22 წელს 26 მაისს, ანუ რამდენიმე კვირით ადრე, ამ ბატონ ჩხიკვაძეს ევროკავშირისთვის აქვს ღია წერილით მიწერილი, რომ საქართველოს არა კანდიდატის, არამედ პოტენციური კანდიდატის სტატუსი მიეცითო. ვინ მისცა მას ამისი უფლება? კოლექტიურად რაციონალური მოძრაობა და მათი NGO-ები იბრძვიან, რომ რამენაერად ქართველი ხალხი დაისაჯოს და ვიზა ლიბერალიზაცია შეგვიწყდეს. და კონკრეტულად ამ პიროვნებამ გუშინ თუ გუშინ წინ ამ ბატონმა ჩხიკვაძემ მიმართა ბრიუსელს, სადაც ბრიუსელმა ყველას უნდა გვაჩვენოს ციტირებ, რომ ქართული ოცნება ვერ შეძლებს თან ასოცირების ევროპული პროექტიდან გაიძურწოს და თან ევროკავშირთან თანამშრომლობის ეკონომიკური და სავიზო უპირატესობები შეინარჩუნოს. ანუ რატომ იტყუება ესე და დანარჩენი NGO ორგანიზაციები ამისთვის პასუხს რატომ არ თხოვენ? ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებებს ვასრულებთ 5-იანზე. ამას მონიტორინგს უწევს ევროკომისია. 50%-ზე მეტი გვაქვს შესრულებული დღეის მდგომარეობით და ყველაფერი იმ ვადებში რავადების დაგვიდგინეს და 90%-ზე მეტი იქნება შესრულებული 2028 წლისთვის. და მე შეგახსენებთ, რომ მაკეინის ინსტიტუტი, რომელიც ესე მფარველობს ჩვენ რადიკალურ ოპოზიციას და სტიპენდია დაუნიშნა მაგალითად ქალბატონ ზურაბიშვილს, ხომ, ერთ-ერთ თავის ოფიციალურ ანგარიში იმასაც ახსენებს, რომ ქართული NGO-ებიო ითხოვენ იმას, რომ ვიზა ლიბერალიზაცია შეუწყდეს საქართველოში. ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსებიც, რადიკალებიც, ხო, რა თქმა უნდა, არაკლებენ, როგორც უკვე აღნიშნე და ნებისმიერ შეხვედრას და ნებისმიერ პლატფორმას იყენებენ იმისათვის, რომ დაარწმუნონ ბრიუსელის ბიუროკრატები, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღონ. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ამ ყველაფერს აკეთებენ ბოლო 13 წლის განმავლობაში, ჩვენ მაინც ძალიან მყარად ვგავართ და ყველანაირ წარმატებას ვაღწევთ. და რაც აქვს ევროკავშირის გაცხადებული ოფიციალური თავისი პოზიცია, რომ 2030 წელს უნდა გაფართოვდნენ, ხო? საქართველო იქნება ყველაზე მომზადებული ქვეყანა დანარჩენ კანდიდატ ქვეყნებს შორის. დღესვე კანონმდებლებმა მადლობა გადაუხადეს ძიუდოისტთა ნაკრებს, რომელიც შერეულ გუნდურ გამოსვლაში ევროპის ჩემპიონები გახდნენ. დეპუტატებმა აღნიშნეს, რომ სახელმწიფოსთვის სპორტი არის პრიორიტეტი. მე მინდა აქედან ყველას დიდი მადლობა გადაუხადო, განსაკუთრებულად სპორტსმენებს, გოგონებს, მწვრთნელებს, ხელმძღვანელობას ფედერაციის და აქედან ჩვენ დიდი მადლობა და ტაშით დავაჯილდოთ. რაც შეეხება აი ამ წინვალე და სერიულ გამარჯვებებს, ასახავს იმ დამოკიდებულებას, რასაც სახელმწიფო აკეთებს სპორტის მიმართულებით. ჩვენ ყველას გვახსოვს აი ამ ტრიბუნიდან, როდესაც გამოვიდა ჩვენი პრემიერ-მინისტრი კობახიძე, ბატონი ირაკლი კობახიძე და თქვა, რომ ქვეყანაში სპორტი არის პრიორიტეტი. აი ეს პირდაპირ ჩვენ ხელში, ჩვენ თვალწინ ხდება, როგორ აისახება ჩვენ სპორტსმენების წარმატებაზე. აი ეს არის ზუსტად мотивация სახელმწიფოს მხრიდან, დამოკიდებულება, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში სპორტი დაფინანსებული და როგორ უნდა იყოს მათთვის ყველანაირი პირობები შექმნილი.
ამ მომენტისთვის პოლიტიკური გამოსვლები არის დასრულებული, პლენარული სხდომა დღის ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვით გრძელდება.